მაქვს ჩემადვი მაყურებლებო და ესე იგი დღეს მეთქვი წარმოგიდგენთ როგორ ჩავთვათ ჩვენი Minecraft-ი Java-ს გარეშე. აი გახედეთ, საერთოდ აქ მე Java არა მაქვს, არ გამაჩნია და როგორ ჩავთვათ ესე იგი ჩვენ Minecraft-ი და launcher-ი, რა თქმა უნდა, Java-ს გარეშე. ნუ კარგი, შეიძლება ცოტა განაგვისი, იმიტომ რომ რაღაც ვიდეოს ტვირთავ. ნუ ეს ვიდეო, ნუ კაი, ვიდეოს ტვირთავ, კაი. როცა ჩვენ ეგეთ რაღაცებს გვაქვს, ჯერ ვწევით ესე იგი ჩვენ ოკეი, შემდეგ ამას, მაგრამ ახლა აი ამას არ გვეხსნეს, შემდეგ ჩვენ ვწევით alt-ს და შემდეგ 4-ს. ერთდროულად არა საჭირო, უბრალოდ პირველი უნდა დააჭიროთ alt-ს, შემდეგ 4-ს. და აი ორჯერ დააჭერთ, ან სამჯერ, რომელსაც მოგიწევთ და всё. ეს იყო სულ. აი შემდეგ აქ გაარჩევთ რომელიმე ვერსიას, რომელსაც თქვენ მოგესურვებათ და всё, ნუ ეს იყო რა სულ. შემდეგ მიცემთ თქვენ მოიწიე გროს, ნუ ეხლა მე ჯერჯერობით 1.7.2-ის ვერსიას ჩავთავ. ნუ შეიძლება ცოტა მილაგავდეს, მაგრამ არა უშავს. და აჰა, მშვენივრად ჩაირთობა, არაფერი არ არის გასაკვირი. თუ არ გჯერათ, განახებთ. ცოტა ხო, შეიძლება ლაგავდეს ვიდეო. აი, ჩვეულებრივ მოჯანთ. არანაირი ანუ არანაირ რაღაცებს არ ამოგიქნებთ მეგობრებო და თავისუფლად შეხვალთ Java-ს გარეშე Minecraft-ში. სოლო თამაში. შემდეგ რომელი ისიც მინდა დავუშვათ, ეს მინდა, აი ჩავთავთ. ნუ ეხლა ბანდი გამოვიდეკებ და შეიძლება ცოტა მილაგავდეს, მაგრამ არა უშავს. ნუ კარგი. ვიცი, აქ რა მინდა? მე მინდა სოლო თამაში. ნუ შემდეგ აქ შევვალთ, აი რა აქვს მნელობა. აჰა, მშვენიერია. უკვე შეგვიშვა. აი, ჩვეულებრივად ვითამაშებთ. ნუ ჯავას გარეშე, რა თქმა უნდა. ხო, ჩვეულებრივად, აი, მშვენიერი. ნუ მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. ამისთვის დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და აბა ჰე, თქვენც.